დღესაც შევარჩიეთ ადამიანი, რომელიც ძალიან მრავალმხრივია, ძალიან საინტერესოა, უკვე წლების განმავლობაში უყვარს მაყურებელს, როგორც სცენიდან, ასევე სატელევიზიო ეკრანიდან და მოდით ბევრი რომ არ ვისაუბრო, კახა მიქიაშვილი მოვიწიოთ დღეს ჩვენთან სტუმრად ეთერში, რომელიც ყველაფერ ამ რეგალიებთან ერთად ჩვენი მეგობარი არის, ნიკოლოზ წულუკიძის ყველაზე ახლო, ერთ-ერთი ყველაზე ახლო მეგობარი. Ara ჩვეულებრივ რომ გამოიყურები რუჯის მიღება. როგორ თლიანად გამომოჩენდი აქ თუნსავ გეთქვა ფლევი ჩემს ამერე ჩავწერე. აი პირდაპირ ესე იგი კამერაში მოსვლა ძალიან პომპეზური იყო შემოსვლა ესე იგი. აი ეს ფოტო არის შარშენ ამ დღეს გადაღებული ზუსტად 1 წლის წინ 24 აპრილს. მართლა? ზუსტად აი შუაში მე და ნიკოლოზი როგორც. 1 წლის იუბილის დღეში. ბუდაპეშტის ოპერის წინ ზუსტად ის დღეა 24 აპრილი. თეთრ როგორი მეხსიერება ჰქონია კახას ხედავ შენ? მოდი ნელ-ნელა დავიწყოთ კითხვები და შემდეგ უკვე რაღაცა ეს ასე ვთქვათ მოგონებები, იუბილეები ერთად აღნიშნეთ ხოლმე. რაღაც შეუხამებიათ ეს პიჯაკები და საუკეთესო მეგობრები. ნამდვილად ჩემს როლი და უყურებს ხოლმე და ჩავინცნე და მე რე იცნე. აბა დღეს გადაუხედე მე. აი ესე ყველაფერი ჩემი წყალია გადასხმული მე ჩემ თავზე ვიღებ, იმიტომ რომ ნიკო ესე მეუბნება მე. მოდი დავიწყოთ პირველი კითხვა სტანდარტულად ყოველთვის ამ რუბრიკაში არის დაახასიათე შენი თავი ერთი სიტყვით ჰეშტეგით. ბევრი სიტყვა შეიძლება თქვა, მაგრამ რბილოთ რო თქვა უცნაური. მაგალითად ნიკოლოზი და სხვა ერთის დამახასიათებლენ უხეში მკაცრი ჯუჩუნა. მე ვიტყოდი უცნაური და ამ უცნაურობაში მოვიაზრებ ყველაფერს, იმიტომ რომ უხეში და მკაცრი ხა? ამბობენ. ნიკოლოზი ამბობს. ესეც ამბობენ. მის მე ვიტყოდი ესე უცნაური, იმიტომ რომ აი რაღაც ძალიან ცვალებადი ვარ, მარტივად მეცნობა ხასიათიც გემოვნებაც რაღაცა იმპულსური ვარ და აი უცნაური ადამიანი, იმიტომ რომ აი დღეს შეიძლება ერთ რაღაცას გელოპარაკო მყარა და სხვა ხან შემეცვალა. ჰოროსკოპი ხარ? ტყუპები. აი იმიტომაც ხარ ესეთი. ეს ცვალებადობა აღნიშნავს იმას, რომ ახლა რაღაცა პირდაპირ პროპორციულად მაგას ნიშნავს. არა, არა, სხვა რამის გულს ხომ ხარ? ხო, არა, არა. გაუქმება? არა, ეგ აი ცალკე სხვა კითხვებში ზოგი ექნებოდ, გიპასუხებთ მან რა მემართება ეგეთ როს. ანუ რა, მოკლედ უცნაური ადამიანი. აღნიშნა ხასიათის ცვლილება, გემოვნების ცვლილება და ასე შემდეგ. აი კაი გასახერხებს უცნაური და კაი სიტყვა. მოგეწონა ხო ნიკოლოზ საკუთარი თავის დახასიათება. საინტერესოა სტილის სიმბოლო. ესე სტილზე ხარ მოსული საკმაოდ დღეს ჩაცმულ დახურულ გამოწყობილი ინსპირაცია იქნებოდა საინტერესოს თუ პირდაპირ მოდის თავისით. არა, მაინც ვერ გავიგე ეს რუჯისადმი იღე ჯერ ამ აპრილში. რუჯისადმი ვიღე და ესეა ჩამოვედი არაერთ ქვეყანაში ვიყავი და იქ ჩვენზე უფრო სიცხე იყო და მე ძალიან ადვილად ვირუჯები. კარგი, მოგზაურობებზე შემდეგ ვისაუბროთ, მაშინ დაუბრუნდეთ სტილს, რომელიც რუჯიც შენი სტილის ერთ-ერთი შემადგენელი. რუჯიც შეიძლება ვთქვათ. ესე შემომესტილა. Ну, стилის სიმბოლო გაინტერესებს? ანუ, ჩემთვის ვინ არის სტილის სიმბოლო? ვერ გეტყვი ეს კონკრეტულს ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ სიმბოლოები არ მოგზოგოთ. აი, მე თვითონაც არ ვიცი, ჩემი სტილი ძალიან ადვილად მეცვლება ხოლმე რა, ხან რა მომწონს, ხან რა და აი, ჩემ ფოტოებს რო ნახავ, ხო, აი, აქ ცოტა ისე პიჩეკი, სადღაც სპორტულად ვარ, სადღაც თავისუფალი მომწონს და ამიტომ სტილშიც ესე ვარ, აი, კონკრეტული ესეთი სიმბოლო, როგორც სილამაზის სიმბოლოა, როგორც ასე ვარ, ყოველ ადამიანს ისი სტილი ეს არის ჩემთვის სიმბოლო, მაგრამ თუ მაინც აუცილებელი რომ გაქცე პასუხი? აუცილებელი. ქალბატონებით რომ დავიწყოთ, ალბათ ვიტყოდი ას გარდაცვლ ელისაბედ დედოფალს, რომელიც რაღაც დახვეწილი იყო ყოველთვის, თითქოს აი ნახე თითქოს აი ძალიან სადათაცია ყოველთვის, მაგრამ რაღაც გამორჩეულად ნახე თავის კუდეს სტილია, რაღაც ხელთათმანები ყოველთვის ჩანთა ხელზე, აი დედოფლობა იყო და კეთრიფერები უყვარდა ძალიან. მეც მიყვარს. გიყვარს. ხო და რაღაცა აკადემიური იყო, სულ არ გადამეტებული იყო და ძალიან დახვეწილი იყო და მამაკაცებში ხო ყოველთვის არასოდეს არ ღვევდა თავის ეტიკეტს, არასოდეს იმეორებდა სხვის სტილს და თავისი იყო. ხო, აი ეს თარგიც, ფერები ზუსტად რაც კახა მაღნიშნა, აი ნამდვილად შეესაბამებოდა ისეთ ადამიანს, რომელსაც საკუთარი სტილია, გამასობაში არის მონარქი. აბა. და შეგვიძლია თუ თვალს გადავავლებთ მის მთელ ცხოვრებას და კარიერას ახალგაზრდობიდანვე, ასეთი გამორჩეულიყო ბოლომდე. რაც შეეხება მამაკაცებს, აი ესე არ ვიცი, მაგრამ აი ზოგადად იტალიელების სტილი მიყვარს ძალიან. იტალია მიყვარს ძალიან, იტალიური ყველაფერი მიყვარს, ამიტომ აი ვინც ყველა ვართ ამ ყოფიაკიდან და დააკვირდი იტალიაში, აი ავტობუსის ძღოლის რაღაცა მოწესერგებულია და მოხურული რაღაცა სულა გზავრობს ხოლმე იტალია.
ერთად ერთხელ და ეს ისტორია გაჩენებული. ხო და იცი იტალიური. იმდენი რომ გავაგებინო კი, მაგრამ იქ იტალიაში რა უნდა ხელები მოიქნე იყვირა და ესმით. თავარია რომ ემოციურობა გააკეთო, სიჩერდო. ხო და აი იტალიელების სტილი, თუმცა კიდე ერთხელ გეუბნები, არ ვიცი, ხვდები აი მომწონს კლასიკურის, მომწონს სპორტული თავისუფალი და ნიკოლოზის. ნიკოლოზმაც მიაგნო თავის სტილს, გულწრფელად ვიძახი. ახლა ბოლო რამდენიმე წელია. რაც შეუერთა ოთკუწურის, ესე ვთქვათ, ოჯახს და გაიგო ეს ყველაფერი ალტამო და ახლა აღარ დავაწყებინებ ჩამოთვლას. ახალი საათი აქვს ნიკოლოს, არ მინდა. დიდი ხნის. არა, ნახე რას ვიძახი ნიკოლ აი და კიდე ერთი გამოხსენდა ვიტყვი ნიკოლოზმა მიეკნო თავის სტილს. ჩემთვის რა არის ახლა სტილის? აი სტილის სიმბოლოში დაგახასიათა მეგობარმა. უბრალოდ ვიძახი, ახლა არა იმიტომ რომ ნიკოლოზე და აქვს უცებ მიხვდი და იმიტომ რომ არ არღოს თავის სტილს და თავის რაღაც დეტალები აქვს და ჩემთვის რა არის სტილის, აი რატო აღნიშნე დედოფალი? ანუ ნახე აქვს გარემოს მნიშვნელობა რა, ახლა ოპერაში ვისაც როგორ უნდა ისე მივიდეს, მაგრამ ჩემი აზრით მაინც ხა დახეული ჯინსი და კედი არ უნდა მიხვდეს. არა, ოპერაში ვისაც როგორ უნდა ისე არ უნდა მივიდეს. არა, მისინება მე როგორ მივა, მე ვერ გასავლე ჭკუას, მაგრამ აი გაჩნდა სივრცეს ადგილ საად როგორ იმის მიხედვით, ხო? ეხა რა მომწონს ეს სტილი ასე მოწია, მაგრამ ყოველ დღეზე არ დავდივარ. თქვენგან ვიდივარ ჩემს პირად გადაღებაზე, უნდა ჩავწერო სტადიონზე გიორგი ლორია და გამოვიცვლე ხა სტადიონზე ბალახზე არ გადავალასე. ნახო, ჩემი აზრით არის ახკმა. აი ხოთაშორის ილიკო სოხიშვილის სტილი მომწონს, ეცე ილიკო გამოხსენდა უცებ არ ვიცი რატო, იმიტომ რომ რაღაც თავისი აქვს და უხდება ილიკოს რა, ილიკოსეული და ბევრი შეიძლება გავხსენო. დიდი პერანგები ეს ქუდები რა. ხო, აი უხდება ამას და ბევრი შეიძლება როგორც ქართველი ასე უცხოელი გავხსენო, მაგრამ ესეთი სიმბოლო რა კონკრეტულად ولي ამ სტილი მომწონს და მიყვები მის სტილს ესეთი არ არის. არ ვიცი, მე ნახავ პიჭაკითაც, ნახავ კედითაც, ნახავ ტილოს შარულთაც, სოფო ნიკოლაშვილი ნახავ ჩემი გადასარე ფეხსაცმლით ინდოეთში და ასე შემდეგ. რომელსაც თავის ისტორია. როგორი мама ხარ? პაუზა. იცი რა? ცხადია ახლა ყოველგვარი იმის რა ქვია 11 თამდაბლობის და რაღაცა იმის გამო რომ თქვა რომ აკარგე мама ამის გარეშე ვიტყვი რომ ვისურვებდი რომ გაცილებით კარგი мама ვიყო აი გულწრფელად ვისურვებდი მე მყავს ორი შვილი უფროსი არის ტასო რომელიც რამდენიმე დღეს იმ გახდა 18 წლის გილოცავთ გულოცავთ ტასოს პატარა თინა აგერ ჩვენი შარშემი ხოთაშორის ტასო ცხოვრობს იტალიაში იტალიაში კი დიდი ხანია უკვე ხო და უთხრათ ჩვენს მაყურებელს თინას უფრო კარგად იცნობს ჩვენი მაყურებელი დედა ნახე мама ნახე შვილი ისე გამონახეო და ბავშვიც გაიცნო კი ბატონო, ეს არშენ ვიყავით, ესე იგი ის დაბადების დღეზე ვაჩქეთ პარიზში. ხო და აი გულწრფელად ვიძახე რომ ვიძახი რომ ვისურვებდი უფრო კარგი мама ვიყო. ერთადერთი აი რაში გამოიხატე. აი გეტყვი, მინდა რომ გულწრფელად მინდა, აი ნამდვილად ვიძახე ამ მთელი გულწრფელობით რომ მე დროს უთმობდე, მე ყურადღებას უფრო მეტი სიტყვა. რომელს უფრო აკლი ამ ეტაპზე, უფროს რომელიც აზრდილია ჩამოყალიბებული თო თინას, რომელსაც ახლა ჭირდება მისი. უფროსი წლებია იტალიაში ცხოვრობდა თინას, მაინც აქცხოვრობდა. თინას ახლა ჭირდება ზუსტად იგივე ეს. ისედაც, ნუ მასთან უფრო მიწევს ნახურთიერთობა, ვიდრე იმასთან, რომელიც ბევრი კილომეტრში ცხოვრობს. მაგრამ მაინც ვისურვებდი რომ ორივესთან უფრო აქტიური мама ვიყო. ერთადერთი რასაც ძალიან ვცდილობ ეს არის რომ ვიყო მეგობრული. არც ერთისთვის არადოს ხმა არ ამიწევია და არ მიჩხუბე ეს მათი დამსახურებაც არის. ეთყობა ისეთი კარგები არიან დედების დახმარებით რომ არ უწევდეთ მეტი. აი უნდა ვეთქვა დედებს როგორ უყვართ საერთოდ ესეთი მეგობრული мамები უყვა? ანუ იცი რა? იმიტომ რომ мама მაინც უფრო პოპულარობაზე არის ეს არის ეს ამიშნავს რომ ასე დედა უძავოს მე შეუსრულო ეს სხვა თემა. არა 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 ეს ესეთი რაღაცები არ მიყვარს იმიტომ რომ მაშინ აკნინებ ერთს ან მეორეს როცა мама უგძალავთ დედა აკეთებს უდია ანუ თან ხდებით რაღაცაზე მეგობრულები ვართ ან თუ რამე შენიშნა სოაძლევ შენიშნა არ უნდა იყოს სიმკაცრე და აუხსნი რატო აი სიტყვაზე ვეუბნები მარტივად ვეუბნები თინას მე ვაპარაკე რომ ანუ აი სიგარეს თუ არ მოწევ კარგია რატო ეხა შენ მაინც მოწევ თუ მოგინდა აუხსნი რატო და თან მე მგონია რომ ყველაზე კარგი არის შენი პირადი მაგალითი. ეხლა მე თუ ვეუბნები რომ ანუ აი ბილსიტყვაობა არის კარგი და მე ბილსიტყვაობ ბავშვს ძება კითხვა რომ თუ ცუდია შენ რატო აკეთებ და მე სულ აი მითხოვს კიდეც რომ სიგარეტი კარგი იყოს ვერ დამასწრებ და ვერავინ არ ვეწევი მე თუ უნდა მაინც მოდეს ხა სიგარეტი დაინგრევა რა უცებ მარტივი გამოხსენება ხო გასაგებია ყოველდღე რამდენიც არ უნდა ვესაუბრო ჩემ შულს ყველაზე კარგი არის შენი მაგალითი თუ გეუბნები რომ ვიყავი თამდაბალი რაღაცა ძილობიანი მოგძალებული კეთილი სასურველი რომ შენგან დაინახოს ეს ყველაფერი და ყველაზე მეც სასაცილოა რომ მეგობრული ვიყო მას შეეძლოს რომ საიდუმლოდ გამიმხილოს რჩევას თუ რამის დააშავებს არ ფიქროს რომ ახლა ამის გამო დამჯენ და მითხრას ნუ მაინც შეიძლება ბოლომდე ვერაფერი მითხრას მაგრამ ამოსtildeობ და გულწრფელად ვიცი რომ ხო ეს საერთოდ ყველაზე კარგი მიდგომა არის შულთან სიახლოვის და თქვათ რაღაც სურპრიზების თავიდან ვისურვებდი რომ გაცილებით კარგი мама ვიყო და ძალიან გულწრფელად გეტყვით რომ ძალიან ბევრი ამასობაში საინტერესოა როგორი იყო თვითონ ბავშვობაში კახა და აი რომ დაგაბრუნონ ხა ბავშვობაში არის რამე ისეთი
რასაც შეცვლიდი. აი ამ გადმოსახედიდან 40 და რაღაცა წელი. მომივიდა შეტყობინება და შეიძლება აუცილებლად. ჩვენი მეგობარი გოგა ბარბაკაძე იწერება. აი დახასიათებ გოგასგან მოისმენ. მერს დააკვირდი. თუ წინიდან მარჯვნივ აქვს გადალაგებული ნორმაშია. თუ წინიდან უკან კრიტიკული დღე აქვს და უფრთხილი. შამფენსაცმელიც თუ აწია რთული მდგომარეობა. დანარჩენს აღარ გაგაცნობთ. გოგა ბარბაკაძესაც ველოდებით ჩვენთან სტუდიაში აქვე მაშინ თუ ასე გვიყურებს მიმართავთ. მაგრამ დღეს კრიტიკული დღე არა. არა, არა, აი ეს გოგას ინტერპრეტაციები. გოგას ჩვევი ერთ, გოგას და ნიკოლოს ჩვევით ერთი რამე. ნახე, ერთად ბერჯერ გემოგზაურია და გოგასთან ჯგუფელები ვართ, მოვდივართ წინა საუკუნიდან. აი რაღაცა ფაქტი რომ მოხდება. ეს მერე შემოგემატათ ამ საუკუნეში როგორც პატარა. მე რაღაც ფაქტი რომ მოხდება, იმას იღებს და მერე თავისი ინტერპრეტაციით ყובה. ყველა მოყოლაზე მეც უსმენ ინტერესით დაფინანსებს. მისე კარგად ყובה რომ ადრე საშუალებას და მე ამოთავქთ. რაჭი ეხება ბავშვობას თავის. ხო, ბავშვობას და დაუბრუნდეთ კითხვას, რამეს თუ შეცვლიდი? აი ამ გადმოსახედიდან. ეკო. მე ვთვლი რომ ძალიან საინტერესო ცხოვრება მაქვს, მადლობა ღმერთს, თავისი მოგზაურობებით, ურთიერთობებით, საზოგადოებასთან, მაგრამ თუ რამე მახსენდება ყველაზე კარგად, ეს არის ჩემი ბავშვობა. ვიყავი ბებიის ბავშვი, მე აი დედის და მამის მერე ბებიის განსაკუთრებით ძალიან მიყვარდა ბებია ჩემი და ახლა რომ გავიხსენო არაფერს არ შევცვლი. როგორი ბავშვი ვიყავი, მერაც მახსენდება ისეთი ძალიან ჭკვიანი, დამჯერი, რაღაცა ამბობენ რომ სკოლაშიც კარგად ვიქცეოდი. მახსოვს რომ 5 წლის ვიყავი და ძალიან ლექსი ვიცოდი რამდენიმე ყოველგანაყოლებიდან ეს ბებიის დამსახურება იყო. ყველაზე ფერადად მახსენდება რაჭის ჩემი ბავშვობის პერიოდი, რომელსაც ვერაფერი ვერ შემეცვლის. ერთადერთი რასაც რო შემეძლო შევცვლიდი, უფრო მეტ დაუჯერებდი ბებიას და უფრო არ ვიზარმაცემდი პიანინოზე, გიტარაზე და ასე შემდეგ და უფრო მუსიკალური ვიქნებოდი და უფრო მეც ვისწავლე. სხვა მხრივ არაფერი და სიამოვნები დაუბრუნდები. ხო, ეს არის ხოლმე რომ რაღაც მშობლების რჩევები რაღაც ასაკში მერე გახსენდება და ნანობ, მაგრამ ნუ ეს არის სწორედ ბავშვობა. მერე ინანებო, მაგრამ ვიძახდი მერე ვისწავლეთქო და რასაც იმ დროს ვერ ისწავლე, მერე აღარ არსებობს ის დრო. კი. თავისთავად. აა ყველაზე ექსტრემალური რამ რაც ჩაგიდენია? ექსტრემალი დიდათ ახლა მე მგონი უცნაური ექსტრემალი ვარ მე. ხარ თუ არა? ანუ აი ნახე სცენაზე ურთიერთობებში რაღაცა არ ვიცი კმედებებში უფრო ექსტრემალია ვიდრე დაუშვათ საქმეში. მაგალითად არასდროს არ მიტაცე ახლა ჩემი ექსტრემალური ყველაზე რაც მიქნია რომ გითხრათ ბევრს გაიცინება. აი წეღან ნახეთ ჩემი და თინას პარიზული ფოტოები, ჩემი ყველაზე დიდი ექსტრემალური საქციელიაც მიქნია 53 წელს მაშინ 53-ის ვიყავი. ახლა 54-ის არის. ხვდები? ეს იყო როცა დისნეილიში წავედი აგერი ბატონო დავჯექია მხეულთებზე რამდენჯერმე თვალი დახუჭია კივილ წივილთის მის ახლა არის მის მაგრამ აინს და ახლა ბავშვუნდო და როგორ მითქვა ბერდოჟდებითქო და რამდენიმე მომენტი მართლა ესეთი იყო რომ თვალი ვერ გავახელე. ანუ არ მიყვარს, აი ხვდები, ანუ პარაშუტიდან გადმოხტომა არ მომდომები არასდროს და რო დავჭიქი მე ვიკითხე რომ кай ყოფილა ერთხელ უნდა გასწორდეთქო, მაგრამ აი ყველაზე ექსტრემალური ალბათ რაც იქნება ეს არის. დანარჩენით რო ჩახვედი კიბეებზე. ეს რა ექსტრემალურობა ეს არაფერი არის ხო? ა, გველი ეს ინდოეთში მე და ნიკოლა შარშა. ნახე, აი ახლა ესეც ბევრთვის შეიძლება იყოს ექსტრემალური, ჩემთვის ეს არაფერი არ იყო გავერთე. ან ვისთვის რა არის ექსტრემალური საქციელი? ხდები და ქმედება, იმიტომ რომ ეს ორი და რო ვკიდებ. ეს კობრა. მაგრამ ალბათ ჩხამ გამოცვლილი. ალბათ, ფათაშორის ამ სტუდიაში როცა მუშაობდი წლების წინ მახსოვს რომ მოიყვანეს პატარა გველები და ხელზე დავიხვიე და გავედი ქვევიდან, ხალს გული ოწავე და მივხვდი რა საში ყოფილა, მაგრამ ჩემთვის არაფერი იყო და ვიღა ისთვის სასაცილოა რომ ექსტრემალურობა ხერხულთებზე დაჯდება, მაგრამ ჩემთვის ექსტრემალური საქციელია. გასაგებია. ინდივიდუალურია. აჰა, გასაგებია ყველაფერი და ამასობაში საინტერესო არის საუკეთესო რჩევა. რაც მიმიღია როდესმე? იმის გარდა რომ ბებო მისწავლე შენ ფორტეპიანო და გიტარაო. ეს ახლა ყველა ბებო და ყველა მშობელია უნება. საუკეთესო რჩევა, ნუ პროფესიულიც და ალბათ ცხოვრებისეული პროფესიული უკავშირდება ჩემს პედაგოგს, ალბათ ბატონ შალოგაწერელიას და შემდგომ ბევრსაც რომ აუცილებლად უნდა იყო გულწრფელი, მართალი, რომ ორი კაციზის თუ 1000 უნდა იხარჯო ბოლომდე და რაღაც სათქმელის გამო უნდა გახვიდე ყოველთვის და ეს უბრალოდ სცენაზე არ უნდა გახვიდე და უნდა იცოდე რა რაღაც პოზიცია კონდეს. რაც შეეხება ცხოვრებისეულს, ალბათ არაფერს განსაკუთრებულს არ ვიტყვი, მაგრამ თან თვლი რომ ყველაზე მნიშვნელოვანია, თამდობლობა, უშუალობა,
რაც მერე მოიცავს ყველაფერს ხოლმე, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ აი თუ ჩვენ ვილაპარაკეთ მერე ხო კაც მოყარება, მიტებება, სიკეთე, ყველაფერი მანდ თამდობოლობაზე და უშუალობაზე მოდის და რაღაცა ჩაოლებრივი რო ხარ და არავიზე მეტი რო ხარ არასდროს. ეს ჩვენ არავინ არ ვართ არავიზე მეტი, არაფრით არასდროს. ყველა ადამიანი ერთნაირები ვიბადებით ადამიანები. არა, შესაძლებლათაც თუ გაითავისებს ადამიანი, უბრალოდ ყოველს ჩვენ ჩვენი სამსახური გვაქვს, ცხოვრება რაღაცა ეს. ხო და ეს სამსახური ხანდახან თავში უნდა გვივარდება ხოლმე და გვავიწდება გუშინ. ნებელ ადამიანებს უარდებათ. ხო და მაინც ჩვენ თავებს უნდა შევახსენოთ ხოლმე ვინ ვიყავით, რა ვართ და რანი ვიყავით, საიდან მომდივართ და საიდან. ხო, აი ალბათ ყველაზე ნიშნ ბევრი რჩევა შემიძლია გავიხსენოთ ხადია, მაგრამ მაინც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, რომელზეც ხშირად ფიქრობ და არ ვიცი რამდენად გამომდის, ან არ გამომდის, მაგრამ აი იყო უბრალოდ ჩეულებრივი ადამიანი. აი მე ამას მე ბევრი განშტოებული ვარ. კახა, იმის მიუხედავად რომ დიდად ექსტრემალი არ ხარ, ფობიებიც მე მგონი არ გაქვს, ხო? ფობია, ну ფობიის განმარტება თუ არის ესეთი სწორი განმარტება ეტიმოლოგიური რომ ესე იგი რაღაცა წარმოუდგენელი შიში რაღაცთან ვიღაცის ესეთი არაფერი არ არის. აბა პეტერა შიში რისკა. ну ახლა სიგნალი შე დამიყურებს ვიღაცა რეაქცია მეკინება. უფრო რო უთხრა. მაგრამ და ნემსის მაშინია, რა თქმა უნდა დღემდე მაშინია ნემს რო ვიკეთებ, მაგრამ ეს ყველა მამაკაცის ფობია როგორც ესეთი არაფრის გაკეთება. ერთ-ერთი მაშინია სიკვდილის იმიტომ რომ მოუკვდე. მე ვიცი ახლა ხალხს არ დავასწა ხელი დითხამს თო ცხოვრება და ვერიდან სიკვდილზე ფიქს, მაგრამ სიკვდილის იმიტომ მეშინე რომ ჯოჯოხეთში არ მოხდეთ, თორე სხვა მხრივ აი გულსვლად ვიძახი, აი ღმერთო არ მომკლა და რაღაცები არ გამოჩინა. შენ ასეთი მორწმუნე ადამიანი, ჩემი აზრით ეგეთი ფიქრები არ უნდა ქონდეს. რაც მორწმუნე ხარ, უფრო ვიკრო ჯოჯოხეთში მოხდეთ. არა, მე არ ვფიქრო ფიქრი პირიქით ვემზადები. შენ მინდანი ხარ, ეკოდე, ჩვენ ცოდვილნი ესე ფიქრები. უმანკო, ეკატერინე ნიშნავს უმანკოს. ჩვენ ცოდვილნი ესეთი ფიქრები გვაქვს ხოლმე. აი ფობია არ მოხს არაფრის, პანიკური შიში არაფრის არ მოხს. კახა, ბევრი რაღაც გავიგეთ, თქვათ აი შენთვის რა არის თავარი, ქრჩევა როგორი მიგიღი, აი როგორი мама გინდა იყო, მაგრამ არის კიდევ რაღაცები, რაც ურთიერთობაში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თუნდაც ქალთან. აი და არა მარტო. და არა მარტო, ხო. მე მემაჩნია, რომ ნებისმიერ ურთიერთობაში, მეგობართან, წამყვანთან, ჟურნალისტთან, ქალთან, მშობელთან, ნებისმიერ ურთიერთობაში უმთავრესი არის გულწრფელობა, ურთიერთ გაგება და ურთიერთ პატივისცემა. და მეორე სხვა ყველაფერი, იმიტომ რომ თუ ესენი არ არის, მე ასე ვფიქრობ. მაშინ სხვა ყველაფერი არის ტყუილი ან იქნება გამომართლებელი. ანუ გულწრფელობა და ურთიერთგაგება და გაზიარება და მიღება, როგორც არის, იმიტომ რომ მე შეიძლება რაღაცა არ მომწონდა შენი, მაგრამ მოგისმინო, გავითვალისწინო. აი ესენი არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ ეს შესაძლებელი ვერ დანიშნე, ალბათ აი მიზიდულობა, ქალის და მამაკაცის, მე შემდეგ ხრება ალბათ ყველაფერი, თუ არ არის გაგება. ამპირიქით, აი გაგვიგი ალბათ ბევრი ადამიანი ან შეიძლება ქონია პრაქტიკაში რომ გიყვართ გულწრფელად ადამიანი ძალიანაც მოგწონს, მაგრამ ვერ უგებთ ერთმანეს, ვერ ეგუებით და ნუ აი ეს რაღაც გადაკვეთა არ ხდება, იმიტომ რომ არ ცდილობთ ერთმანეს გავუკვეთ და გულწრფელობა თუ არ არის მორჩა ყველაფერი რა. თავისთავად. და საინტერესოა რომ არ გამოსულიყავი მსახიობი. რა მოვიტოდი? ხო. რომ არ გამოსულიყავი. ვინ იქნებოდა დღეს კახა? ვინ იქნებოდი მაინც მსახიობი? არა, ნიკოლოზი სხვა რამეს ფიქრობს. კაცო, ნიკოლოზი დასაც ფიქრობს. თა უკეთესო მეგობრის აზრით საინტერესო. ახლა გეტყვით, რატო ვიძახი რომ არ ყოფილიყავი მსახიობი, მაინც იქნებოდი მსახიობი, იმიტომ რომ მე უკვე ამ პროფესიაში ვარ, როგორც გითხარი წინასაუკუნიდან, ესე იგი მთელი 26 წელია. და მე ვერ წარმომიდგენია სხვაგან რას ვიზამდი. შეიძლება უკეთესი ყოფილიყავი სხვაგან და არ ვიძახი რომ ახლა გადასარევი ვარ და ჩემზე კაი მსახიობი არ დადეს. ნამდვილად არ მიფიქრია ესე არასდროს, მაგრამ ამ გადასახედიდან ვერ წარმომიდგენია, ექიმი რო არ ვიქნებოდი, ვიცი ზუსტად იმიტომ რომ ჩემი დიდი პატივისცემის მიუხედავად წარმოუდგენლად არ მიყურს და მე შეინია სისხლის და ოპერაციების და ანუ ვერასდროს ვერ ვიქნებოდი ექიმი, თუმცა არის აგერ ფობიები ძილნელა იკვეთება, არა, ხუმრობ. თუმცა არის ფიური საქმე, როცა ადამიანის ცოცხლეს ზრუნავენ და ბევრი. ნუ ერთხელ ცადე რაღაცა ბიზნესში, მეგობრული ბიზნესში რაღაც დირექტორი ყავდა და მივხვდი რომ ჩემი საქმე არ არის, იმიტომ რომ ჩემი აზრები და ჩემი მოთხოვნები და ჩემი პუნქტუალურობით მივხვდი რომ ვერ გამოვა ეს ამბავი და რაღაც ფინანსებში მიყვარს რომ ხარჯავ და რომ მოდის და მე რა არ ვიცი. მოკლედ, თუმცა ბავშვებს ფიქრობდი რომ აი ბიზნესმენი და ხო იცი კარგია ჩანს რაღაც რომ შეხედა ბიზნესში. შენ ძალიან პუნქტუალური ხარ, ეხა ახსენე და ბიზნესში არ გამომადგენდა. მსახიობები არ არიან პუნქტუალურები. ამიტომ აქვს უჩხუბი. ვერ ვიტან დაგვი. მოკლედ მსახიობი გამოხდეთა. ვის ეჩხუბები ხოლმე, როდესაც თქვათ პუნქტუალობას? არა, უნდა კითხო, არის ვინმე ვისთანაც? არის ვინმე ვისთანაც არ გიჩხუბია?
ეკოფანგანი ალბათ და მარიკა ბაკურაძე შეიძლება ჯერჯერობით ჩემზე არ იყო მარიკა ჯერჯერობით მიხვდა ჩემთან არ ეკლება ჩუ როგორ ინტერვიუცი სამი ვერსია ეკრანზე შუაში კახა მარკოზე ნიკოლოზის ვერსიები და გოგა ბარბაკაძის ვერსიები გოგა ბარბაკაძე ყველა კითხვაზე პასუხს უბრალოდ აღმოყვანე ნახე მე ვეუბნები რომ რამდენიმე კახა არსებობს აი საზოგადოებაში რომ ვიკითხოთ მაგალითად რომ მიხვიდეთ თეატრში გეტყვიან სხვა კახას რომ მიხვიდე მეგობრები სხვა კახას ზოგი გეტყვის რომ ეს კახა ეს ისი ბრალია ჰოროსკოპით რომ წუპები ხარ მაგრამ არც ერთთან არ თამაშობ და არც ერთთან არ შლობ ესეთი ვიყო ანუ უბრალოდ ეგეც ანუ გამომდინარე სიტუაციიდან რა ესე სადაც აგვიანებენ რა აგვიანებენ იქ ჭუბობ იწუებიან ზერილი დამოკიდებულება აქვს იქ ვარ საკმაოდ კაცრი და უხეში რაც მე არ მომძოს არ უძახი რომ ეს კარგია მიფიქრე ხო მივდივარ და აი კახა მოდი დღეს არაყვე შავ ფეხსაცმელი არ ჩაიცა ხო მაგრამ სადაც არის კარგი გარემო ჩემზე მეტად არავინ არ გიჟდება სიცილზე და გართობაზე და აი ასე რა სხვა და სხვანაირი ვარ მოკლედ მე ძალიან არ ნიკოლოსთან თუ გიჩხუბია დღე ყვირაში სამჯერ მაგრამ მე მოტევების დღეს მომწერს ხოლმე მესიც მივწერო კი არა მომწერსო ნახე როგორ თუ მივწერ კი არა მომწერს ჩემზე დიდი ადამიანი ხა და სულ გრძელი და მე რომ მომწეს მე მეც მივწერ. მოდი, ეხა რომ მოვასწროთ კითხვები, სულ ცოტა დაგვრჩა. საოცნებო მოგზაურობაზე უმოკლედ რომ გითხემთ რომ ვიცი რომ ბევრს მოგზაურობთ ხაცო ჩამოვედიო, რუჯი უკვე მაქვსო. მოდი, რამდენიმე დღეში და მე კიდე ვიცი. მე იტალია მიყვარსო, რომიო საოცნებო რომი ჩემი ნომერ პირველი, ნო რომს ვერ მისვლი. ნუმერო 1. შემდეგი, საოცნებო მოგზაურობაზე ჯერ არ ყოფილხარ. ბევრგან არ ყოფილვარ, თუმცა მე ხუმრობით ვიძახი ხოლმე რომ ისე მიყვარს მოგზაურობა მცხეთაში რომ გავდივარ, მითაც მაყოფილი ვარ. მაგრამ და ბევრ დავდივარ და מחარებს, თუმცა არ ყოფილა კრუიზში. და ძალიან ხო, აი ძალიან მინდა და მაინტერესებს დიდი გემი, ხო იცი რაღაც აუზები და საკონცერტო დარბაზები და ეს საოცნებო გემი და ალბათ ხო, აი სადაც აი ახას უყვას ფუფუნება. ამაოება არის გაჩერდება. ამაოება, არა. აი ყოველ დღე რო საინტერესო კვალაში გაჩერდები, რაღაც კრუიზზე არ ყოფილვარ და მაინტერესებს სიამოვნებით, აი მინდა იაპონია, ბრაზილია, ესეთ ქვეყნები რაც არ მინახავს. აი ეს უფრო საუ თუ ვიტყვით, მაგრამ არაფერი აღხტენილი ამოცნებაში არ არის და შესაძლოა მალე ამ კითხვაზე გაქცეთ პასუხი და მოგიყვეთ დამშტილები. გელოდებით მაშინ იაპონიიდან, ბრაზილიიდან და კრუიზიდან შთაბეჭდილებით. კიდე ერთი მნიშვნელოვანი ვიზა მაქვს პასპორტში, რომელიც არ გამომეყენებია, შეიძლება მალე გამოვიყენო და ესეც საოცნებო იყო და ხდება. აბა ექსკლუზიურად სად მიდიხარ გითხარ? ჩაგირთვები იქიდან. იქიდან. რა კითხვა, რა დაფიქრება უნდა ეხა ვიზა? მნიშვნელოვანი. ნახოთ, შეიძლება გამოვიყენო. ნახოთ. კარგი და ფაქტი შენ შესახებ, რომელიც ბევრს გააოცებს. ახლა მიხვდი სინატორიან ეს ახლო მეგობრები. აა ხო, მიზეზია მაგის. ფაქტი, რომელიც შესაძლოა ახლაც ბევრი გააოცოთ, ან ბევრისთვის ცნობი იყო, მაგრამ ახლა რასაც ვიტყვი, შეიძლება ბევრს გააოცოს. სწორედ იქიდან გამომდინარე, რა დახასიათებებით შემზე ქსმენიან გოგა მოწერა ხუმრობიდან მე. ეხა გოგას პასუხი საინტერესოა. ვარ ძალიან გულჩვილი. და ძალიან ავდილოთ მეტიერება. და ძალიან ხშირად სათვალეებს შველის ხოლმე, ჩემს შევიგდებ ხოლმე და ანუ ისეთ სისრულეზე შეიძლება ამეტიეროს, რომ აი რა გითხრათ და ადულად მიჩუხდება გული. ახლა რაღაცა კაი ტიპი გამომყოფს შენ მითავი თუ რაღაცა, მაგრამ გულწველი ხო გითხარი, მნიშვნელობა თქვა, ამიტომ გვაცხობ ძალიან გულწველად სულ არ მახსოვს კამერები. და ადულად შეიძლება გული. ეს ბოლო წლებია ეს კურცხანი შეგება რა ბავშვობიდან, არა ვიცი რამე ხوار გამოიწვია. ბავშვობიდან ესეთი ვიყავი და არ ვიცი ეს კომპლექსია კარგია, ცუდია, ცდილობ რომ არ შევიმჩნიო, როცა მეტირება, როცა გული ამიჩუხდება და ჩემთვის ეს ფათაშორის ფსიქოლოგიურ დონეზე მოვისმინე რომ შენში რო ვიკლავ არ ყოფილა კარგი და უნდა. დადებითი თუ არ ყოფითი ემოციებისგან თუ თანაბრად, უფრო მეტად როდის გეტირება. ეს შეიძლება რადიოში მუსიკა იყოს და მოკდა ტერილის მუსიკა მომატიროს და რაღაც დავინახო რომ რაღაცა აი ბევრჯერ ამტირებია. ყველაფერი თქვა, კაი გავანე. თქვი. აი მაგალითად ბევრჯერ ამტირებია რომ მივდივარ და რაღაც მოხუცი კაცი დგას პარკინგზე და აი დაფიქრებულა და რაღაც გული ამიჩუხა და ამტირებია და რაღაცა მემართება რა. მეუბნები მუსიკაზე ამტირებია და რა ფილმებზე ანუ ბევრამეზე რა. ხო და ხანდახან მაგალითად ბრენდის წინ და რომ გარკვეულა იმაზე ამტირებულა. აა მაგაზე არ ამტირებულა. მაგრამ ფეხბურთი გიყვარს? აა ფეხბურთი უცეკიან არა. აა არ ვიждდები. იტირე ახლა არ იტირე. ო იტირე რომელია? თავარია ეს მეტი იყო. აა ეს არამია, ეხა ეგერო დღემდე, აი რამდენჯერაც არ უნდა მოსმე ჩაკრულ და მრავალჟამერი ვტირი და ჰიმნი ეხა. ნუ იქ რა ვიცი რა არის, მაგრამ. უფრო მარტივ რაღაცებზე მეტირება, ჰიმზე და მრავალჟამერი ვარ გეტირება, ეგაა ცუდი თორე. მე უფრო მარტივ რაღაცებზე მიჭუხდება გული, ვიდრე ჩაკრულ და მოსა. და მოდი რომ მოვასწროთ, ბოლო ფოტოც ნახოთ ტელეფონში. აა ტელეფონში ბოლო ფოტო რომელი? ჩაიჭიტე ეგო. აი, ტინას ხელი. ტინას დაუღე გუშინ, ხო ეს. აა ტინას ბოლო ფოტო. ნახე რა რაღაც რამდენიმე მისივე შექმნილია. ფოტოში ტინას ეგ თუ შევა
ქნის ამოჯრებს და მე ჩუქნის თავის მეგობრებს და რამდენიმე მისია. და ყველა დიდი მოკითხვა თინას, დიდი სიყვარული და გულით, არაჩვეულებრივი გოგოს, რომელიც ჩვენ თვალწინ გაიზარდა და არის მართლაც არაჩვეულებრივი გოგონა, მოგიკითხოთ თინა. ძალიან დიდი მადლობა თინას მოკითხვა, გოგა ბარბაკაძეს მოპატიჟება აქვე უთანხმდები რუბრიკაში და შემდეგ ჩაგვერთოს ასე ონლაინ კახა და შემოგვაშველოს თავისი ვერსია პასუხების და მე მგონი უფრო საინტერესო და სახალისო გამოდის ხოლმე ყველაფერი. კახა, დაგემშვიდობები, დიდი მადლობა რომ მოახერხე და გამონახე დრო და ჩვენთან მოხვედი ამ დატვირთული მოგზაურობების მიუხედავად და ჩვენი სარეკლამო ჭრის ჩვენ